Am stepši nacionalur mazraubi centralur opiši briefingi mimdinareos romosat nacionalubis prespigari ჩიორა თაქთაქიშვილი martev čuanša guzlia prescomparencija birda birda tarši mavis minut. Aktivistevski satavši utkanan kartuli ocnebis politikuri liderebi. Ეს არის ქართული ოცნების მხრიდან დემოკრატიული პროცესის დისკრედიტაცია და ამომრჩევლის ნების ფეხქვეშ გათელვა. Მიმართავთ ადგილობრივ და საერთაშორისო დამკვირვებლებს, საერთაშორისო თანამეგობრობას, განსაკუთრებული მონიტორინგი დააწესონ საოლქო კომისიებზე და არ დაუშვან საქართველოს ისტორიაში ყველაზე თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების პროცესის დისკრედიტაცია ქართული ოცნების მიერ. Მე შემიძლია დეტალური ინფორმაცია მოგაწოდოთ კონკრეტულად რა ვითარება არის სხვადასხვა რეგიონებში. Მაგალითად, თეთრიწყაროსში თქვენ გაქვთ ცნობილი, რომ ხელი შეუშალეს საუბნო საარჩევნო კომისიებს, რომ მათ ოქმები მიეტანათ საოლქო საარჩევნო კომისიაში. თქვენ იცით, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია ჩაერი ამ პროცესში და უზრუნველყო ოქმების მიტანა, მაგრამ შემდგომში უკვე საოლქო კომისიაში ერთ-ერთმა წევრმა საჯაროდ განაცხადა, რომ ასეთი ზეწოლის ფარგლებში იგი იძულებული არის მიიღოს კანონსაწინააღმდეგო გადაწყვეტილება და შესაბამისად გაუქმდა ერთი უბნის შედეგები თეთრიწყაროში. ამ ბროლაურში ქართული ოცნების წარმომადგენლები ფიზიკური ანგარიშწორებით დაემუქნენ კომისიის წევრებს. Ზუგდიდში ისინი აშინებენ კომისიის წევრებს და ემუქრებიან დასჯით, თუ კი ისინი დაადასტურებენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გამარჯვებას. მარტვილში, ამბროლაურში, მარნეულში საოლქო კომისიების გარეთ ასობით ქართული ოცნების აქტივისტი არის მობილიზებული, ზოგიერთ შემთხვევაში ბლოკირებული არის კომისიის შენობის შესასვლელები. Aktivistebi sitqvier da fizikur sheuratsqopas aqeneben da emukhrebian komisiis tsevrebs. Terjolashi saolko komisiis tsevrebi tseren ganzxadebebs da isini ghia dafiksireben rom aseti psikhologiuri zetsolis kvesh isini uarsamboben mushaobaze. Es aris shemashpotebeli faktebi romlitats kartuli otsneba tsdilobs sakartveloshi chatarebuli qolze samartliani da tavisufali amrchevnebis protsesis diskreditatsias mat ar sheudzliat sheguoba im faktan rom ეს არის ჩიორა თაქთაქიშვილი, რომელიც ამ სტუდიაში მართავს ბრიფინგს.